ლევანდელი ზამთრის სეზონი გამოირჩევა თავისი მრავალფეროვნებით და საერთაშორისო სპორტული ღონისძიებებით არის ის დატვირთული. მსოფლიო თასის ეტაპები სულ ახლახანს დასრულდა. საქართველოს ორ კურორტზე, ბაკურიანსა და გუდაურში, სხვადასხვა დისციპლინებში გაიმართა ასპარეზობა, რომელშიც მაღალი კვალიფიკაციის სპორტსმენები მონაწილეობდნენ მთელი მსოფლიოდან. მსოფლიო თასის ასპარეზობის მხარდამჭერი კომპანია კი სილქნეტი გახლავთ, რომელიც დაარსების დღიდან საქართველოს სათხილამურო ფედერაციის გენერალური სპონსორი და ზამთრის სახეობების გულშემატკივარია და აი რა პოტენციალი აქვს საქართველოს ზამთრის სპორტს და როგორია იმ თანამშრომლობის დეტალები, რომელმაც საქართველო მსოფლიო მნიშვნელობის ღონისძიებამდე მიიყვანა, ამას უკვე ჩვენი სტუმრებისგან გავიგებთ ახლა და სიამოვნებით წარმოგიდგენ სილქნეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი კიწი ხარაბაძე და საქართველოს სათხილამურო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი ეკა გაბაშვილი. მოგესალმებით, თავბატონებო. მოგზანებისთვის მადლობა, რომ დილას ჩვენთან ერთად იწყებთ და ესეთ მნიშვნელოვან თემაზე გვიწევს ახლა საუბარი. დიდი მადლობა, რომ სიყვარულის დღეს არჩევთ და ესეთი მართლა ბევრი წლის სიყვარულის ადამიანები და კომპანიები ერთად მოგვიწევთ. ძალიან სიმბოლური ეს ფოტოს ნამდვილად ქვეყნისთვის მნიშვნელოვან ასე ვთქვათ, საქმიანობას ემსახურებით და სწორედ აი ამ თანამშრომლობის შესახებ უნდა აუცილებლად კითხოთ. მხარდაჭერა, რომელმაც დააკავშირეს ორი კომპანია, ფედერაცია და სილქნეტი, აგერ უკვე ათეული წელია, თამამად შეიძლება ითქვას, მაგრამ ცოტა ხნით დროებით მინდა მრავალი წლის წინ დაგაბრუნოთ და კითხოთ, აი დასაწყისში საინტერესოა, თუ ქონდა საერთოდ კი განცდა იმისა, როგორ მაგარ საქმეს იწყებდით და ის რომ ქვეყნისთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ერთ დღეს შესაძლებელი იქნებოდა, რომ საქართველოს იმასპინძლა ასეთი საერთაშორისო დონის ასპარეზობისთვის. კიწი, როგორც ახლად შემოერთებული ამ ჩვენ პროექტებს, რა ვიცი, თავის დამოკიდებულებას ეტყვის ორი სიტყვით, მე გავაგრძელებ მერე. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ, უკვე 10 წელზე მეტია კომპანია სილქნეტი არის სათხილამურო ფედერაციის გენერალური სპონსორი. მართლაც წარმოუდგენელი შედეგები დავინახეთ ამ წლების მანძილზე. და ის მნიშვნელოვანია, რომ ზოგადად სილქნეტის მხარდაჭერა ყველა პროექტების იქნება ეს ფედერაცია, ნეშნალ ჯეოგრაფიკი, წინანდლის ფესტივალი, ჩვენი დაჭრილმების ოთა თანადგომის ფონდი. ეს მხარდაჭერა ყოველთვის არის თანმიმდევრული, უწყვეტი და ძალიან მდგრადი. ამის გათვალისწინებით ჩვენთვის ძალიან სამაყურო ამ დენი წლის მერე ვუყურებთ ამ შედეგს და როგორც თქვენ ახსენეთ, რომ მაშინ როდესაც სილქნეტი გახდა გენერალური სპონსორი ფედერაციის, ალბათ ძალიან ცოტას წარმოედგინა, რომ 2023 წელს მსოფლიო ჩემპიონატს უმასპინძლდა ქვეყანა, ხო? სწორედ აი ეს ჩამონათვალი ხრაც კიწი მგააკეთა თითქოს ერთმანეთისგან განსხვავებული სფეროები და ზუსტად მე რა ამ თანაკავშირმა მოიტანა ის სლოგანი, რომ ყველაფერი არის კავშირში. მართლაც ყველაფერი კავშირშია, როგორც ჩვენი ახლა სიყვარულის დღის აღსანიშნავად რომ შედვართ და ვსაუბრობთ და ასევე ამ ორი კომპანიის ეს სილქნეტი ფაქტიურად არის არ ვიცი, მთავარი ძალა, რამაც შექმნა მამოძრავებელი საქართველოს სათხილამურო ფედერაცია წლების წინ, რადგან სოსოთავიდან დავიწყეთ, იყვნენ ადამიანები, არსებობდა რაღაც ფედერაციის მაგვარი ამბავი, სათხილამურო სპორტით მოყვარულები და თითოეულ სპორტსმენის პატრონობა იყო სწორედ იმ ადამიანებისგან, რომლებსაც თხილამურები განსაკუთრებით უყვარს. მე ხეს გაუსვავდა ვიტყვი, რომ სათხილამურო სპორტში თხილამურზე თუ ერთხელ მაინც შეხება ქონია, ძალიან ძნელად გამოდიხარ ამ სიყვარულიდან. მომწამლავი. ასეთი ახლა სამწუხაროდ ჩემი ძალიან საყვარელი მეგობარი, რომელიც ბაკურიანში ფეხი დაიზიანა, გუშინ ვესაუბრებოდი, მოვიკითხე და მითხრა, რომ ერთი სული აქვს, როდის დადგება ფეხზე, რომ ისევ თხილამურზე დადგეს. სწორედ აი რაღაცნაირი არ აქვს მნიშვნელობა, როგორ გახარ თხილამურზე ცუდად, ხარ სპორტსმენი უმაღლესი დონის თუ დამწყები მოთხილამურე, ერთნაირად გიყვარს, ერთნაირად ქსიამოვნებს, არ ვიცი, რანაირად ხდება ეს, მაყვარულებიც ესე რაღაცა ძაფრად საუბრობენ ამ სპორტის ინდივიდუალურად. ეს არის ასე, წლების წინ დავიწყეთ სილქნეტის ზუსტად დამფუძნებელი სიყვარულმა გაგვაერთიანა, ჩვენ რაღაცა მე Silk Road Group-ის თანამშრომელი ვიყავი თავის დროზე და ჩემი თხილამურების მიმართ სიყვარულის გამო ზუსტად ამ ადამიანმა ჩამრთო მერე ამ საქმეში და ვიფიქრებდით თუ არა რომ აქამდე მოვიდოდით. ეს იმხელა ენერგიების ერთიანობა,
იმდენად გჯერო ყოველთვის მართლა ზედმეტი რაღაცნაირი შეფარული სიტყვების და უკვაზრების გარეშე იმხელა ენერგია, იმხელა თვითდაჯერებულობა, რომ შენ ქვეყანას აქვს ძალიან დიდი პოტენციალი. მე როდესაც გიწევს უცხოეთში სიარული, ნახულობ საერთაშორისო დონეზე დაორგანიზებულ შეჯიბრებებს, არც ერთხელ არ ყოფილა ჩემი ცხოვრების მანძილზე, მაშინაც კი როდესაც არ ვიცოდით, რომ ესეთი შეჯიბრებები ჩვენთან მოვა, მე მხოლოდ უყურებდი იმ თვალიტეს, როგორ ხდება, როგორ ორგანიზდება. ამიტომ ბევრი წლის მანძილზე თითქოს ჩვენ ამისთვის ვემზადებოდით და მერე ნამდვილად შეუდარებელი ენერგიის და შეუდარებელი წარმოსახვის მქონე ადამიანების დიდი სურვილი, ეს გაერთიანება იყო ზუსტად ის, რომ მსოფლიო ჩემპიონატამდე მივსულიყავით, ბევრი წლის შრომა ამას წინ უძღვის, 5 წელი ჩვენ ამისთვის ვემზადებოდით, სატესტო ივენთებს ვატარებდით და ყოველთვის გვეშინოდა, რომ სადმე რამე მომენტში რომ ვერ შევძლო, ჩვენ მაინც განვითარებად ქვეყანად ვითვლებით, შეიძლება სადღაც რაღაცა, მაგრამ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ყოველი წელიწადი იყო უფრო უკეთესი ვიდრე წინა წელიწადი. მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ ჩატარების, როცა ჩვენ ამ ორი კვირის მანძილზე, მსოფლიო ჩემპიონატის მანძილზე 35 სტარტი ჰქონდა. იყო ხოლმე დღეები, როდესაც 5 ღონისძიება, 5 ივენთი ერთდროულად მიდიოდა 4 სხვადასხვა მთაზე. აი წელს პირველად იყო, რომ უკვე გადავედით იმ ახალ საფეხურზე, როდესაც თვითონ კურორტმა უმასპინძლა მსოფლიო თასის ეტაპები. აი ზუსტად, მაშინ მოდი დეტალურად ჩვენთვის, ჩვენი ტელემაყურებლისთვის შევაფასოთ წლევანდელი სეზონი. იმიტომ რომ თაკომაც აღნიშნა, ეს ყველაფერთან ერთად არის უდიდესი პასუხისმგებლობა ჩვენი ქვეყნის და თითოეული მოქალაქის წინაშე, რომ აი ესეთი მნიშვნელოვანი მიმართულება განავითარო, გვერდში დაუდგე და მსგავსი პროექტების მხარდამჭერი იყო. კი ბატონო, მოყვარულიც კი არის იყო ამ სპორტის, აი არ აქვს, ეს არის მართლა რაღაცა ჩვენთვის ყოველთვის. კი, ერთმნიშვნელოვნად რაღაცა ყურადღებას მიიქცევი. ჩვენ არ აქვს უფლება, რომ ყოველ წელს და ყოველ წუთს წინ ნაბიჯი არ გადავდგათ, ჩვენ სულ უნდა განვითარდეთ. სწორედ წლევანდელი მსოფლიო თასის ეტაპები მოგული დუალ მოგულში, სნოუბორდ კროსში და სკი კროსში ამის მაგალითი იყო, როგორც გითხარით, უკვე წელს ძირითადი ორგანიზება კურორტმა აიღო თავის თავზე. თის ტრასების სააგენტო იყო მთავარი ორგანიზატორი და ტრადიციულად FIS-ი, საერთაშორისო სათხილამურო ფედერაცია და საქართველოს სათხილამურო ფედერაცია სპორტულ ნაწილს ხელმძღვანელობდით და ვაორგანიზებდით და ეს რაღაცა ჰარმონიული და ძალიან საქმიანი ურთიერთობა, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო იყო ამ წლების მანძილზე ჩატარებულ შეჯიბრებებს შორის. მინდა აღვნიშნო, რომ ყველა ახალი თანამშრომელი მთის ტრასების სააგენტოსი, რომლებიც ესეთი თავდადებით ჩაერთნენ ამ საქმიანობაში, როგორი იმუშავეს, როგორი პროფესიონალიზმი იყო, როგორი თავდადება იყო, როგორი სიყვარული იყო, როდესაც გვერდიდან უყურებ, რომ შენი შექმნილი უცხოელ კოლეგებთან ერთად შექმნილი და დადებული სტანდარტებს სხვა ადამიანები როგორი სიყვარულით აკეთებენ და ასრულებენ, მაგრამ მათ მოუწევთ ამ საქმიანობის გაგრძელება, იმიტომ რომ სეზონი გრძელდება. ნამდვილად ქონდა ამ ყველაფრის დაწყებას აზრი და ჩვენ უკვე ახალი გამოწვევებისკენ გადავდივართ. ადამიანები, ახალგაზრდები, მუსულები ამ საქმეში ძალიან კარგად უძღვებიან და აკეთებენ და ჩვენ ახალი რაღაცები გვაქვს გასაკეთებელი, რომელიც უნდა გაიარეს და გაუწინავეს. იმიტომ რომ სეზონი გრძელდება. ხო და 17 თებერვალს საქართველოს თასის ეტაპი უკვე აჭარაში გოდერძიზე გაიმართება და სილქნეტი ვიცით რომ მხარდაჭერას აგრძელებს. ძალიან მოკლედ გვითხარით ამ სამომავლო გეგმის შესახებაც. კი, რა თქმა უნდა, სილქნე, როგორც თქვით, ეს არის უწყვეტი მხარდაჭერა, დიდი სიყვარულის ისტორია, რომელიც სიმბოლურად დღევანდელ დღეს. სილქნეტის მოწამლულია მოკლედ ეს ფონცამ საქართველოს. სანერეთ არაფერი არ გამოვიდოდა. ვიმართ და პრინციპში ეკაუკეთესაც მოყვება ფიქრობ. საქართველოს ჩემპიონატი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საქართველოს ეტაპებზე, თასის გათამაშების ეტაპები, ესე ქვია, რეგიონებში, ყველა რეგიონიდან სპორტსმენები ჩამოდიან, სწორედ მათი
ამ შედეგების და ქულების დაჯამების შედეგად და მათი სპორტული მიღწევების შედეგად მე ნაკრები ყალიბდება და ეს ნაკრებია, რომელსაც ჩვენ საბოლოო ჯამში უვლით. ჩვენ ახალი რეგლამენტი გვაქვს და სამწუხაროდ მხოლოდ აჭარა არის წლევანდელ წელს, რომელიც თასის ეტაპებს უმასპინძლებს. მომავალ წელს ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ შემოგვიერთდებიან სვანეთი, გუდაური და ბაკურიანიც. სეზონის ბოლოს საქართველოს ჩემპიონატი ჩატარდება სილქნეთთან და ისე მთის ტრასების სააგენტოსთან ერთად ვფიქრობთ, რომ ბევრი ჩვენი პარტნიორი კომპანიაც შემოგვიერთდება და იქნება ნამდვილი სახალხო ზეიმი. მოკლედ, წლების წინ ისეთი სტარტი აიღეთ და ისე აგრძელებთ ამ ყველაფერს, რომ ჩვენ დარწმუნებული ვართ ამ ყველაფერს საბოლოო ჯამში აი რაღაც ძალიან გრანდიოზული სახე მიეცემა. უკვე აქვს, მაგრამ წინ რომ დიდი გეგმებია ამაზე თანხმებით ყველა და მაყურებელი ხო ყოველთვის მოვა და მოგიყვებით ხოლმე რასაც ამულებით მოგის ფეხ და ფეხ მიუყვებით ყველა სპორტულ ღონისძიებას ბუნებრივია წარმატებები მინდა ისურვოთ თქვენ საქმეში და საქვეყნო საქმეში მადლობა სილქნეტს აი პასუხისგებლობისთვის რომელიც აიღო წლების წინ და რომელსაც აი ესე ღირსეულად აგრძელებს ვაფასებ ამ კომპანიას არის ის რომ სილქნეტი არის გახსნილი ყოფილი ხოლმე შემთხვევები რომ არ არის აუცილებელი მე ნუ გამომწევთ პირველ ხაზზე ჩვენ გვაქვს ხოლმე ის ფუფუნებაც შეგვიძლია საერთოდ არ ვახსენოთ ეს კომპანია და არის გახსნილი იმისთვის რომ სხვა დიდი კომპანიები შემოგვერდნენ და მისთან ერთად არის სტიმული სიხარულით გადავანაწილებთ ამ პოზიტიურ მუხტს და ამ რეპუტაციას რაცაც ამ კარგი საქმის ერთად კეთება მაგრამ აუცილებლად უნდა ვახსენოთ იმიტომ რომ ეს არის ამ გულად საქმე კარგი მშვიდობები თქვენ